მშვიდობა! დღეს Blox Fruits ვთამაშობთ, ეს ახალი აკაუნტია, იმიტომ რომ ჩემ მეორე აკაუნტზე თითქმის 1000-ზე ვარ და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ფრუტი ავიღოთ. ფრუტი ავიღოთ და ჩვენს კიდე ის გამოვა 10 წუთიანი ვიდეო. ხო და ამან არ იცის დაბლ XP კოდები და გთხოვ ჩაწერ დაბლ XP კოდები, რომ ორივე შეგვეძლოს. ოძმა მამამ ხო. რაღაც გავუშალო ერთი. აი, ცალკე. საბ ორი ჩაწერე. საბ საბ ორი. ორი? ორი, ხო. ე საბ. საბ ორი, ეს ჩაწერე? ა სუბ იწერება? ხო. S U B ორი ორი F E ა და ჟ. აი ესე. ა ფერ სუბ ორი სუბ თუ ფერ 9 9 9. აი ესა. 9 9 9. აი ესა. ხო ხედავ? აჰა, სამი ჩამირთო. კაი მე, კაი ეხლა დავიწყოთ. აუ შენ არ გქონდა? მე უკვე მქონდა აღებული. რა ქვია ქვასთან? ღრმა ხარ, რა გერ არის? კაცი მოშლაბო. რა გერაა ბრატ, აღარ გახსოვს ბლოქს პარტი? ბლოქს ფრუტულები აღარ ახსოვს აღარ. ე, ნუ მყარავ. აუ რა. ჯერ კიდევ და მეორე მხარეს არის ეს კაცები კიდე. იქიდან ავიღე და არის რა. სად არის? აი იქი. ის ორი? არა, იქი, მეორე, სად ხედავ? წამოდი. აი აგერ არის ოთხი, სამი. დამალები თავი წადი ახლა შენ შენ ადგილზე. ორი არა ჯერ ერთი. არა, სამია ეს. მეოთხე? მეოთხე? მეოთხე, აი ეს არის. აი ეს აგერ ჩნდება ერთი და ეს შეგიძლია აიღო. ნუ ყველაფერი. ხო შენ ადგილს და საერთოდ ეს რეისი არის ბრატ. რეისი. აუ, გასვამ არა ბრატ. შვიდ. ხო, იმიტომ მე უკვე დავასრულე ჩემი მისია. ხო. ფულს და ლეველები და ფულს და ლეველებს დაძლევს. უკვე შემდეგ ადგილას გადავდივარ. ვერა. რატო ერა? 10. მე უკვე წავედი კვესტზე, მე პირად ვიცი შემდეგი კვესტი. მე პირად ვიცი ბრატ შემდეგი კვესტის ადგილი. მე თითქმის ყველა კვესტის ადგილი ვიცი ზეპირად. არა, მთლიანი არ ვიცი. რა ქვია, წყლის ქვეშ ადგილი არ ვიცი როგორ მივიდე მანდ. რა ქვია, იამოლზე ხო. 400 რაღაცაზე რო აგიყვანე და რო დაკარგე მაგაზე ხო. იმიტომ რომ წაშალე რობლოქსი. რო არ წაგეშალა ამ უკეთესი იქნებოდა, ბრატ, 400-მდე 500-მდე იქნებოდი აწავს, თუ არ წაგეშალა. არ ხარ, 425-ზე ხარ. არა ხო და მე მახსოვს რომ 400. აა მე უკვე მისია გავასრულე თითქმის. მოდი იქი. ნავი? აი ჭკვიანი ხარ, ლოცულტი იცი? მე უკვე 11-ზე ვარ თითქმის. ეს დებილი მაიმუნები და კი, მივხვდებით 11-ზე. ჰეია! მგონი ვარ კვლავ მე. ძალიან სუსტები არიან და. მონახე მე რამდენი მაქვს? 27 მაქვს. რა, 27 რა. რა გავაძლიერე? რა ქვია? დარტყმა? არაფერი გამიძლიერებია დარტყმა და სიცოცხლე. მე მგონი არ გამიძლიერა. არა, შენ თვითონ არ არ ვიცი. რა, კაცო, რამე გახსოვს ბლოქს ფურთზე? არა, აღარ მახსოვს. მაშინ რა კი, კაცების მოკვლა მახსოვს. 35 წუთში განითავდება დროზე. რა? არა, სწორ 15 წუთი დიდი ხანი არ გავა ჯერ. მე ამ ჩემ ქუჩაში ვინც თამაშობს ბლოქს ფრუტს, ბლოქს ფრუტს ყველას ვუგრაინდებ მე თითქმის. 95 ხო იმედია გამაძლიერებული. კაი. კაი, ეს ბლოქს ფრუტი, აი ეს გავაძლიერო? არა. აბა, არ გაქვს ფრუტი ჯერ. ა გუნ გავაძლიერო? არა. აბა, რა ეგ თოფი არის საერთოდ. აბა რა აი უნდა? ეს ორი. კარგი. იმიტომ რომ მხოლოდ ეგენი გაქვს არ წავს. და უკვე შემდეგ მისიაზე ვარ. მომეცა შემდეგ ადგილზე გადავდიხარ? არა, შემდეგ მისიაზე ამ ადგილას. ოპა! რაღაცა დრაკონისთვის, რომელიც არ მაქვს. ეხლა რო დრაკონი დავაგდო. ბიჭო, ეხლა რო დრაკონი დავაგდო. ეს არ გამიძლიერებია. და ბიჭო, დრაკონი რო დავაგდო, შეიძლება რომ ანუ რა დააგდო? რა ქვია დრაკონი 50-ზე რო ავალ, ანუ რო შენ აიღო და არ შემიჭამო? რა, ხო და დრაკონი მე ჩემ მეინზე მინდა. იცი რატო? მერე მერე ჩემ მეინისთვის ძალიან კარგია დრაკონი, ბრატ. მაგრამ აქაც დრაკონი კარგი იქნებოდა აქ მე ჩემი აში დრაკონი ეს მინდა ჩემ მეინზე. ყველგან ერთი მაიმუნია. ხო და ყოველ მხარეს, ყველა მხარეს არის სამი მაიმუნი. ესე. 19. მე რა ქვია, მალე მე მთავარი კაცი უნდა მოვკვლა აქ. ხო. და დავასრულე კვესტი მალე. და დავასრულე თითქმის კვესტი ერთი კაცის არ დასრულებულია. ერთი არა, როგორც პირიქით. საერთოდ არც ვიცი შენი ხმა თუ ისმის, აქეთ გადმოვა რა. მეგობრებო, მე ჯერ ვარ მე 12 დავაზუმ და ჯერ ვერ გავასწავლე. იმიტომ რომ ეს არის ამ თამაშის ლეგენდარი და მაგიტო. ლეველი არ მოიცა? ამ თამაშის კვესტების ლეგენდა. კვესტების ლეგენდა. აჰა, უკვე მეფე შემიძლია მოვკლა. მეფე? ხო. რამდენ ხანს? უკვე. უკვე ხო, უკვე მოდი. ამდენ დონეზე ხარ ჯერ? რა? აბა როგორ გავაძლიერო? ჰა. მოდი, მე როგორ გავაძლიერო? ეგაა დარტყმა. რა რა დარტყმა? ეგაა დარტყმა. ეს არის ეს. ეგ არ ბიჭო, დარტყმასაც აძლიერებს ეს რაღაცა. მელე არ იცი რა არის? არა. დარტყმა! უკვე ფრუტი მაქვს. უკვე ფრუტი ვიპოვე, ბრატ. ხო, მეც მომეცი რა. არა, ერთი ვიპოვე. შენ ცოტა დრო გაქვს რომ დაალეველო. ძმა, ძმა, მე უკვე სხვა იმაზე გადავდივარ. Yes. რა არის? აჰა, დავარიფანდოთ. მე მიყვარს ძმა, მე გორილას ვკვლავ უკვე? ხო, უფრო მოვა. მე უკვე მოკალ. ხელში არაფერი მაქვს ნუ. არაფერი არ მაქვს. მე მაქვს რომელი უნდა მივიკითხო? რაზე ხარ 12-ზე? მეორე გორილები. მოდო, სად არიან ეგენი? აი აქ. შენზე არის კიდე ერთი ადამიანი. ო, ამას ევალებია ხო? მოდი რა აუ ვერა, ბრა, ბოლოს ვმკლავ. აუ მოდი რა მკლავ. აი იქ. იცი. რომელი სრუტე უნდა დავახალო? არ შეგიძლია. 50-ზე თუ არ ხარ. 51-ზე? ხო. სად არის? აი, ხო. მე ბოსოს მოკვლა შემიძლია? არა, 20-ზე უნდა იყო და 17-ზე ხარ. იცი ბოსი რამდენ ლეველს იმატებს? ბევრს. რამდენს? მე რა ვიცი. აი მაინც რამდენს? აღარ მახსოვს. შენ რამდენი მოგიმატა? შენ არც მოვკალი. მომიშველე რა. არა. რა არის ეს? რა ჩამოვარდა? რა ის სრუტი გაქვს, ცუდი ყელა. ხო, სუსტი. მოკლია რა მოკლია, ეგრე მაშინ გამოდიარ ქეთერო. რო გაქიტერო? ქეტერო ბაბა რა ხვდები, სრუტი გაქვს. ხო და სრუტი არ არ ქიტერობა. ეს სრუტი მე ვიპოვე ძირს. რა ძირს იპოვე, ვისად მართლა ძირს ვიპოვე. რანაირად? ჩვენ ვართ ვიღაცამ დააგდო სანამ გავიდოდა თამაშიდან. მე უკვე მეორე და მეცხრე. მეცხრე და მეცხრე. ეგრე ძალიან მალე იმართები. არა, ბრატ, ეს სრუტი არცაა კარგი გრაინდისთვის. უ ძალიან არა, მართლა არ არის კარგი. ეს არის კარგი ადამიანების მოკლისთვის რა, ვიღაცების წინააღმდეგ რო ხარ. და არა მაიმუნებისთვის. მოდი ბიჭო, გორილა ვარ, გორილა. ოპა, შემიძლია ეხლა ვიყიდო უარესი თოფი. თოფი ანუ არა, უარესი სრუტი. რატო მახსენდეს? იცი. მე შენ ლეველებზე ძალიან მალე ავდიხარ, ხო? მჰმ. ოც ლეველზე ვარ. ჰა? ოც ლეველზე. აუ, ცუდი შენთვის. ის კაცი მოკალი ვიც უნდა მოკლა. გაიგე? ეხლა მოდი და ოთხი ლეველი. აპ! წავედი! სად? სხვა ადგილას. უკვე? ხო. რო რამდენ ლეველზე? 30. 30 ლეველზე? ძალიან მალე ავარდი. უ ძმა ეხლა კვესტი იპოვე რა. კვესტი სად არის? თავი მოიკალე და მიდი ფრუტების ადგილას. სად მიდი, სად მიდი? შეიძლება შენ ძმა, შენ ძმა ძალიან მალე აი ეგ არის და ძალიან დიდი ჩიტერობა. როგორ რა ჩიტერობა? ძმა, ნუ შენ ფრუტი აიღე და ხო და ძმა ჩვენ მაგაზე არ რა? ფრუტი ბიჭო, ერთი კითხვა მაქვს. ფრუტს ხო რო აიღე? როგორ არის ეგ ჩიტერობა? თვითონ თამაში არის რომ ახვიდე ლეველზე რა, ადამიანებს კითხო ფრუტი რო მოქცეს, მე რო მოქცე ფრუტს და ეგრე ბრატ. თან საერთოდ ფრუტი იცი როგორ ვიპოვე? რამდენი წუთი არა კიდევ ვიღებთ? ათიანი უნდა რა ქვია, 9 მგონი. არა, 9 არა, 14. გავს, სულ მოვუსვიდო კვლავ ვიდეოს. არა. კი ბიჭო. შენ არ გოგვივიდა WX-ი. ძმა WXP რო გვივიდა, მერე უნდა იმას ვქნათ? ხო, მერე უნდა დავა 1v1-ოთ, ფრუტს მოგცემ კარგი. გაქვს? რა ქვია, 5000 ფულზე რო ახვალ მითხარი. მე უკვე ბევრია. 5000-ზე? 6000.